ადამიანის არსებობს ორი ძირითადი ინსტინქტი: თავდაცვა და გამრავლება, ასე ჩვენ რაღაც ერთი სხვა ბიოლოგიური გადარჩენისთვის და მეორე მხრივ ეს არის რომ არა შობადობა, კაცობრიობა აქამდე ვერ იარსებოდა და ვერ მოვიდოდა. მაგრამ დღეს რაღაცა აბორტის მიმართ არის სხვადასხვანაირი, ძალიან განსხვავებული დამოკიდებულებები. მე ხშირად ვამბობ და გას გამეორება, ეს არის დაბადებამდელი ბავშვობა, ეს არის უნივერსალური პერიოდი. და ალბათ აი დედისთვის ყველაზე საყვარელი პერიოდია, როცა მისი შვილი ყველაზე მეტად დაცულია სულ მასთან ერთად. სამშაბათ 20:00-ზე მედიცინის აკადემიური დოქტორი, მეანგინეკოლოგი ვერიკო ბაზიარი სტუმრად გადაცემაში ზღვარი მარინა კაჭარავასთან ერთად. მე არ მინდა რომ ეს იყოს დირექტიული და ვინმე შკოლას თიც უქნევდეს ადამიანი, იმიტომ რომ ხო აი ეს მომენტი ყველაზე ძვირფასი რაც ღმერთმა ჩვენ მოგცა არის თავისუფლება. ამის ფასი არაფერი არ გაგაჩნია, თავისუფალი ნება, არჩევანის საშუალება და თავისუფლებას ვერც წაგართმევენ, ვერც მოგცემენ, ეს შინაგანი მდგომარეობაა.